ქრისტეშობიდან მე-9 საუკუნეში იმპერატორ თეოფილეს მეფობის დროს ძვინვარებდა პატიოსანი ხატების სასტიკი დევნა. სვერავები ეციებდნენ ფარულად შენახულ ხატებს და მეფის მკაცრი ბრძანების თანახმად ანადგურებდნენ მათ. იმ დროს ქალაქ ნიკიასთან ცხოვრობდა ერთი ქვრივი. მას ჰქონდა ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის საკვირველმოქმედი ხატი. ერთხელაც ქვრივის სახლში მივიდნენ მეფის მსვერავები და დაინახეს ტაძარში დასვენებული ღვთისმშობლის ხატი. ერთ-ერთმა მათგანმა განრისხებით ხატს მახვილი ჰკრა და წამსვე ქალწულის ლოყიდან სისხლი გადმოედინა და ჯალათს გულზე მიესხა. შეშინებული ჯალათი მაშინვე გაიქცა. ქვრივი მუხმოდ რეკილი, ცადაპყრობილი ხელებით დიდხანს ევედრა ღმერთის დედას და ბოლოს თავის ვაჟთან ერთად დიდი მოკრძალებით ხატი ზღვის ნაპირას წააბრძანა. დედაკაცმალ მობიერად შეხაღადა მარადის ქალწულს. დედოფალო, შენ ვით არცა ღვთისმშობელს ძალგიც გვიხსნა ჩვენ უკეთური მეფისაგან და შენი ხატი დანთქმისაგან. ხატი სიაღიმართა და ტალღებთან ერთად დასავლეთისკენ გასცურა. ამ სასწაულის ხილვით ნუგეშის ცემულმა დედაკაცმა მადლობა შესწირა უფალს და მის ყოვლად უბიწო დედას. მერე მიუბრუნდა თავის ძეს და უთხრა: მე არ შემიძლია აქედან წასვლა, შენ კი გთხოვდა გევედრები, რათა გაიქცე. ამ დღის შემდგომ ქვრივის ვაჟი დედის თხოვნით გაეცალა ნიკიას. გადავიდა ათონის მთაზე და დამკვიდრდა იმ ადგილას, სადაც მოგვიანებით ივერთა მონასტერი აიგო. აქ იგი ბერად აღიკვეცა და ცხოვრება ღვთის სათნო ღვაწლში განვლო. სწორედ მისგან შეიტყვეს ათონელმა მამებმა წმინდა ხატის ამბავი. ორასი წლის შემდეგ დიდ მარხვაში ივერთა მონასტრის ბერებმა იხილეს ზღვაზე აღმართული ნათლის სვეტი. ნათელი მოდიოდა ზღვის ტალღებზე მდგომი ღმრთისმშობლის ხატიდან. მამები შეეცადნენ ნავით მიახლოებოდნენ ხატს, მაგრამ სიწმინდე განეშორა მათ. იმხანად ივერთა სავანის მიდამოებში, მიუვალ მთაზე, განმარტოებულ სენაკში ღმრთის სათნო ღვაწლში ატარებდა განდეგილ ცხოვრებას ღირსი გაბრიელი, ტომით ქართველი. სეციური ნათლით შემოსილი ღმრთის მშობელი ძილში გამოეცხადა ღირს გაბრიელს და უთხრა: აუწყე წინა მძღვარსა და ძმებს, რომ ნებავს მივანიჭო მათ ჩემი ხატი შემწედ და მფარველად. ნიშნად ამისა შემოდის ღვაში, რწმენით გაიარე მის ტალღებზე და მაშინ ყველა შეიტყობს თქვენი სავანისადმი ჩემ სიყვარულსა და წყალობას. მეორე დღეს განთიაძე, ივერთა მონასტრის მამები გალობით, საკმევლის კმევითა და ლიტანიობით გამოვიდნენ ნაპირზე. გაბრიელმა ილოცა ღმრთის მშობლისადმი, მერე ფეხი შედგა ზღვის ტალღებზე, როგორც პეტრემ გალილეის ზღვაზე. საკვირველად განვლო წყალი, როგორც ხმელეთი, და ხელში აიღო
ფას და უდებელი საუნჯე. Габриэли მოაბრძანებდა ღმრთის დედის საკვირველთ მოქმედ ხატს, რომლის მადლი უხილავად იჭერდა მას წყლის ზედაპირზე. იმ ადგილას, სადაც წმინდა გაბრიელმა ხატი გამოასვენა, ამოსჩქეფა საკვირველთ მოქმედმა წყარო. ეს ამბავი მოხდა ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს. სამი დღის შემდეგ ხატი გადაიტანეს მონასტრის მთავარ ტაძარში და დააბრძანეს საკურთხეველში. მეორე დღეს, ცისკრის ლოცვის წინ, კანდელების ასანთებად ეკლესიაში შესულ ბერს, ხატი ადგილზე აღარ დახვდა. ხანგრძლივი ძიების შემდეგ ბერებმა იგი მონასტრის კარიბჭის კედელზე აღმოაჩინეს და კვლავ უწინდელ ადგილას დააბრუნეს. სასწაული რამდენჯერმე განმეორდა. ბოლოს ღმრთის მშობელი ისევ გამოეცხადა ძილში გაბრიელს და უთხრა: გამოუცხადე ძმებს, რომ მეტად აღარ გამომცადონ, რადგან არ მნებავს თქვენი მფარველობა. არამედ თვითონ მსურს ვიყო თქვენი მფარველიცა და მცველიც, არამარტო ამ ცხოვრებაში, არამედ მომავალშიც. და აჰა, იყოს თქვენ დასასწაულად. ვიდრე ამ სავანეში იხილვება ჩემი ხატი, არ მოგაკლდებათ თქვენ ჩემი ძის მადლი და ძღალობა. ბერებმა ყოვლა წმინდა ქალწულის სადიდებლად სავანის კარიბჭესთან მცირე ტაძარი ააგეს და მისი საკვირველთმოქმედი ხატიც იქ დაასვენეს. არსებობს გადმოცემა, რომ სანამ კარიბჭის საკვირველთმოქმედი ხატი ივერთა სავანეში იმყოფება, ათონის მთა მთელს ქვეყნიერებას მოხფენს მართმადიდებლობის წმინდა ნათელს, მაგრამ დადგება დრო და ხატი გაუჩინარდება. ისეთივე იდუმალი გზით, როგორც მოვიდა. სოფლის აღსასრულისა და უფლის მეორედ მოსვლის ერთ-ერთი ნიშანი სწორედ ეს იქნება.